მე ვარ ანა სართანია, 20 წლის თბილისიდან. მე ვარ თამარ ხვიტია, 20 წლის ზუგდიდიდან. ჩვენ ვართ ტყუპები, რომლებიც 20 წლის წინ სხვადასხვა ოჯახებში გაგვაშვილეს. ჩემმა ოჯახის წევრებმა ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ განათლება მიმეღო, არ დამკლებოდა სიყვარული, რომელშიც უნდა გაიზარდოს ბავშვი. დედაჩემი წავიდა სხვა საზღვარგარეთ. მიუხედავად იმისა, რომ დედა არ ყავდა გვერდით წლების განმავლობაში, არ ყოფილა შემთხვევა, რომ რაღაცა უსიყვარულოდ მეგზნო თავიანი, ყოველთვის ტრიალებდა ჩემს გარშემოც სიყვარული, ოჯახი და აი იდეალური ბავშვი მოკვდა. როცა 14 წელს ვიყავი, მიგზავნის უცხო ადამიანი, ჩემი და თაკოს ფოტოს კოლაჟში და მწერს, როგორ ძალიან გავხართ ერთმანეთს. მიგზავნის ჩემი ბავშვობის მეგობარი, ჩემი და ანოს ფოტოებს კოლაჟში და მეუბნება, რომ ძალიან მაგრა გავს. ანუ ის გოგო იყო, ვინც მე გამომიგზავნა კოლაჟში ფოტოები. იგივე გოგო იყო ეს. მაშინ არ მიფიქრია, რომ შეიძლება და ჩემი დაყოფილიყო. უბრალოდ გავდით ერთმანეთს და როგორც ასე ორეულები ვიყავით. მე ესე ვფიქრობდი ყოველ შემთხვევაში. თაკონ გაიკეთა პირსინგი და პირსერმა დადო ვიდეო TikTok-ზე. მიგზავნის ჩემი მეგობარი ამ დასკრინოს ფოტოს, რომ ეს შენ ხარ? გამახსენდა, რომ აუი, ეს შეიძლება ის გოგოა. ინგლისურის კურსალებთან ჩატი გქონდა და ჩავაგდე ფოტო. რომ მეთქი ხომ იხდებავ წარმზე პირსინგი, მეთქი თვა შევიღებ რაღაც თქვა და ანუ ერთი გოგონა წერს ჩემი კურსელი, რომ ეს შენ არ ხარ? ამას მე გავყევი პირსინგზე. ანუ აღმოჩნდა თაკოს მეგობარი. და ნუ დამაკავშირა, თაკომ დამამატა. და ნუ პირველი მესეჯი იყო ორივეს მხრიდან ზუსტად, რომ აი რამდენი ხანია გეძები. ვიცი, ქოსაი თელი ცხოვრება ერთმანეთს ვიცნობთ და ისე კარგად ატკბილად ვაპარაკობთ და ისე უზიაროთ ერთმანეთს. თქოს რაღაცები ვიცით ჩვენ ან ერთმანეთზე. პირველი ეჭვი რო გაგუჩნდა, რომ რაღაც ხდებოდა, ეს იყო მაშინ, როცა გავიგეთ, რომ ორივე ჩხოროწყუში დავიბადეთ. ეჭვი არ იყო, აი უბრალოდ აი ლაპარაკში, რომ რაღაცას ნელ-ნელა არკვევდა, აი რაღაც ბევრი დამთხოვა, რომ აი ერთნაირი გენეტიკური დაავადება, ერთნაირი ხმა, ანუ ეგეთი დამთხოვები რო იყო უკვე. მე არ მისულა დედაჩემთან და მე არ მიკითხავს, რომ იცი რა, ვიპოვე და ანუ მითხარი აყვანილი ვარ თუ არა. რეალურად ეს ყველაფერი მითხრა დედაჩემის ერთ-ერთმა დაქალმა, რომელიც ყოველთვის ვიცი, რომ თუ დედაჩემს ვერ ველაპარაკები რაღაცაზე და მაქვს რაღაც ბარიერი, ვიცი, რომ ყოველთვის გამიკებს. ის ეჭვები, რომლებიც მქონდა ბავშვობაში, ის, რომ ჩემები ჩემს გაჩენამდე 1997 წელს დაქორწინდნენ ჩემები და მე დავიბადე 2002-ში, ვიფიქრე, რომ მე რატო გავჩდი 2002 წელს, რატო მანამდე არ გავჩნდიან, რა მოხდა. კარგი, მაშინა გეტყვიო, მომცავ დედაშენმა ამის უფლებაო. მაგრამ თვითონ ვერ გეუბნება, ვერ გეტყვისო ამას. მითხრა, რომ კი. მივედი უკვე ანოსთან და ვეუბნები, რომ შენებს კითხე, ну, იქნებ შენც რამე კითხრა. იმიტომ, რომ მე მქონდა ეჭვები, მაგრამ ანოს ბოლო წუთამდე შეეროდა, რომ დედამისის შვილები ვიყავი და ჩემი თავი წაართვეს. ვერ წარმოვიდგენდი, რომ აი დედაჩემი შვილი არ ვიყავი. და არ მესიამოვნა ძალიან, იმიტომ რომ მივხვდი, რომ სიმართლესთან ვიყავით ძალიან ახლოს. ან სიმართლეს, რომელიც ვიცოდი, რომ ძალიან მატკენდა გულს, იმიტომ რომ მთელი ცხოვრების განმავლობაში სხვანაირად მეგონა. მივწერე ჩემ ძიძაშვილს, რა ხდება? აყვანილი ვარ? და უგდებ თაკოს მონაწერის სკრინს. და მომწერა ესეთი რაღაც, რომ მე ვერ გეტყვი ამას. და რადგან მიშო მითხრა, რომ მე ამას ვერ გეტყვი, უკვე მივხვდი, რომ აყვანილი ვიყავი. ანუ ამის თქმას უბრალოდ დასტური მჭირდებოდა, რომ მართლა ეგრე იყო. ნუ 2 საათი დაახლოებით ვიტირე, ვიბღავლე, ბებია ამ მეუბნება, რომ რა გჭირს. და ნუ ვეღარ მოვითმინე. ზოგ მეთქი, ბებო, ვიცი რა თაკო ჩემი და არის და მითხარით რა ხდება თქო. პირველი დაიწყო იმით, რომ დედიკო, ვერ 2 წელი ამზადება, რომ გითხრასო ეს ყველაფერიო. უბრალოდ ვერ გეუბნებაო. ნუ დედიკოს არ უჩნებოდა შვილი და ნუ აგიყვანეთ. წამოგიყვანეთ, აგზარდა, ანუ აგზარდეთ. მომიყვა ისტორია, რაც ისოდნენ, რომ თქვა ღარიბები იყვნენ ძალიან, ჩემი ბიოლოგიური მშობლები, სამი შვილი ყავდათ უკვე, მე გაგზდიდნენ. პირველი კითხვა რაც დამებადა ჩემ თავში იყო ის, რომ რატო გაგვაშვილეს ცალ-ცალკე?
ბიოლოგიური მშობლების ძებნა არ დაგვიწყია დაახლოებით 1 წელი. იმიტომ რომ ნუ ჯერ 1 წლის განმავლობაში იმას ვებრძოდით ჩვენ თავში რომ დები ვართ. იმ მომენტში იმაზე არ გვიფიქრია რომ ისინი მოტყუებულები არიან. ჩვენთვის ჩვენ თავი რომ მნიშვნელოვანი იყო ვიდრე და ჩვენი ოჯახები, ვინც გაგზარდეს. ვიდრე ის ადამიანები, ვინც შენზე 20 წლის წინ თქვა უარი. თავიდანაც თქვა მიგონდა რომ მოდი არ მოუწებნათ, მაგრამ ის მომენტები, ის 19 წელი რაც გავიარეთ, რთული იყო, საკმაოდ რთული იყო ორივესთვის ფსიქოლოგიურად, იმიტომ რომ არ შეიძლება მოკლე ტყუპების დაშორება, იდენტური ტყუპების და არაიდენტური ტყუპებისაც. მე რო ვიყავით 13 წელს რაღაც შემემთხვა, ზუსტად იგივე პერიოდში, იგივე რაღაც ემართება. აკნე მქონდა, რაღაც ჰორმონული დარღვევები ზუსტად იგივე ჭირდა. ფეხი იტკინა, მეც იქ ადგილას გამითეთრდა. ანუ მთელი ცხოვრების განმავლობაში, ანუ იდენტურად მიდის ჩვენი ცხოვრება. ეს აუცილებელი იყო შემთთვის, იმიტომ რომ სიზმრები ოფლი, აი, სიზმარში რო ფლიანი იღვიძებდა, აი, ფორიაკში და აი, ვხვდებოდი რომ თაკორო გავიცანე, ესენი აღარ მომხდარა. ანუ ეს იყო უნიშნელოვანესი მომენტი, რომელიც აუცილებლად დადგებოდა ადრეთუ გვიან და უნდა გამეცნო. ჩემთვის აუცილებელი იყო იმისთვის, რომ სიცოცხლე გამეგრძელებინა. იმიტომ რომ დედაჩემსაც და მეც კარგად გვახსოვს ის პერიოდები, როდესაც სახლიდან არ გავდიოდი, ზიშუკს არ ვენახებოდი საერთოდ, ანუ ფუნქციონირება დავკარგე და დავიწყე მკურნალობა. იმიტომ რომ სხვა გზა არ ჰქონდათ უკვე და ყოველ ჯერზე როცა მივდიოდით ფსიქოლოგთან თუ მას ფსიქიატრთან დედაჩემი შედიოდა და ამბობდა რომ მისი ბიოლოგიური დედა არ ვარ და არ ვიცი რა სჭირს. ჩემ ცხოვრებაში მისი პოვნა იყო ის რომ მე გარანტირებული მქონდა ის რომ დამყავს, მყავს ადამიანი რომელსაც შემიძლია დავეყრდნო, მაშინ როცა შეიძლება ყველა ზურგმა ზურგი შემაქციოს და არავინ აღარ მყავდეს და პირველ რიგში ის რაც ყველაზე მეტად მჭირდებოდა მთელი ცხოვრება, რომ გამეგრძელებინა სიცოცხლე და ფუნქციონირება როგორც ადამიანს და პიროვნებას.